მე ორი ناقლებით გეbrunდებით ეთერში. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა არის, შეიძლება ითქვას, კვირის თემა, кабеლების საქმე, რომელიც განubreვია არა მხოლოდ ამ კვირის თემა, მაგრამ ძალიან სერიოზული ხმაური გამოიწვია და ჩემი სტუმარი, არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭოლვალობა საქართველოს წარმომადგენელი იურისტი გია გვილავა ბატონო გია, მოგესალმებით. გვადლოთ მოძ განებისთვის. მოდი პირდაპირ საკითხზე გადავალ, დროშ რომ დავზოგოთ, თქვენი აზრით, როგორც იურისტი, საზრით, საერთოდ რატომ დაედო ამ საქმეს gripit side-um? ამ ეს მართლაც ძალიან გახმოვრებული საქმე იყო რომელიც რომელიც ჩვენ ვცდილობდით რომ დაყრდნობოდა მხარველები და მაგალითად ამის განმს გამბრონ გასაიდუმლო ეს ვერ განახორციელეთ ჩვენს ორგანებში დამსაკითხს თაჯარობრივ განვცელებული ინფორმაცია ისე რომ შეიძლება სენსიტიური ინფორმაციას ისეთ ინფორმაციას რომელიც არის სახელმწიფო საიდუმლოება და ამის გადაწყვეტის უფლება აქვს თავდაცვის მართლმსაჯულებოებს აქ ძალიან დიდი როლი ან ჯერ აკონდაზერვის სამსახურს რომელიც იღებს ესეთ გადაწყვეტილებებს და matcher's პროკურატურასაც. საერთოდ ამ ქვეყანაში არის ერთი დიდი პრობლემა ყოველთვის ამ ინფორმაციის გასაიდუმლოებასთან დაკავშირებით. ეს არ ეხება მარტო სახელმწიფო საიდუმლოებას, ნებისმიერი სახის საიდუმლო ინფორმაცია იქნება ეს კომერციული თუ პირადი ინფორმაცია, როგორც წესი, როდესაც რაღაცა დოკუმენტი ან რაღაცა საქმე შეიცავს ამგვარი ინფორმაციას, თლიანად მთელი საქმე საიდუმლოა, თეთელ საქმე საიდუმლო გრიფიანი ჯობა ხოლმე, მაგრამ ეს არ არის სწორი პრაქტიკა. არც ერთ ქვეყანაში ესეთი მიდგომები არ არსებობს. არც საიდუმლო ინფორმაცია რომელიც არის რაღაც დოკუმენტის ნაწილი. შესაბამისად, ისინი ნაწილი უნდა გასაიდუმლოდეს, ჩვენ არ ვეთანხმებოდით იმას, რომ თლიანად ეს დოკუმენტი თლიანად საქმე, რომელიც ათასობით დოკუმენტშია შეიცავს, ესე გასაიდუმლოებული იყოს. შესაბამისად, ჩვენი პოზიციაა, რომ ამ კუთხით არ უნდა სათ. სხვა თშეორის ეხაზე დადასტურდა ეს, რომ შესაძლოა დიდი ნაწილი ამ საქმისა გახდა საჯარო. უბრალოდ დაიშტრიხა ეს ინფორმაცია, რომელიც სენსიტიურია და რომელიც სახელმწიფო საიდუმლოება, ეს არის სწორი მიდგომა, ეს ეს უნდა ყოფილიყო თავიდან. ანუ გამოდის რომ პრინციპში ჩვენი კანონმდებლობით შეცდომა არავის მოსვლია სამართალდამცავ უცხებების ხო კანონმდებლობა არის საკმაოდ ზოგადი ამ კუთხით კანონმდებლობა მიუთითებს რა შეიძლება იყოს სახელმწიფო საიდუმლოება და ამბობს რომ იგი უნდა დაიხუროს მაგრამ ამავდროულად არსებობს მთელი რიგი სტანდარტები სამართალში რომელიც უნდა გამოყენებულთ ეს არის საზოგადოებრივი ინტერესი საჯარო ინტერესი ზოგადად და კონკრეტული ინტერესი რომელიც შეიძლება სამართალდამცავ უცხებას კონდეს ან რომელიც შეიძლება კონდეს კერძო ბიზნესაც ები თქო კომერციული საიდუმლოება შეიძლება გაასაიდუმლოან ა აქედან გამომდინარე ამ დაბალანსება ქვეყანაში რეალურად არ ხდება, შეიძლება შეაფასოს იმან, ვინც იღებს გადაწყვეტილებას გასაიდუმლოებად და შემდეგ უკვე ეს უნდა ეს ეს ყველაფერი უნდა გააკონტროლოს, ან კონტროლის შესაძლებლობა, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენთან ძალიან ცუდი პრაქტიკა. ვერ ვიტყვი, რომ კანონიაც ცუდი. ანუ გამოდის რომ ამის უბრალოდ დაბალანსება ვერ მოხდა. და ამის მიღումა შეიძლება იკეთებოდდეს იმალებოდდეს პოლიტიკური ინტერესი. ზუსტად ეს არის პრობლემა, გეთახმობთ აბსოლუტურად რომ ამის დაბალანსება ვერ მოხდება, შევით შემთხვევაში არ ხდება, ან ვერ ხდება ეს გაჩნია და რა თქმა უნდა ეს ყოველთვის ქმნის იმის რისკს რომ ვიღაცამ შეიძლება ეს ბოროტად გამოიყენოს და ამის ეჭები რეალურად არსებობს. ა თავდაცვის ოფიციალური მინისტრი ირაკლი ალსანი ამტკიცებდა რომ ივანი შვილი და მოსამართლეები ამ საკმე შარსებული მოსამართლეების შეხვდნენ ერთმანეთს მედიაში გავრცელდა ინფორმაცია კონგრატულაციამ მოსამართლის გვარის ლევან მუსერიძის მიხეილ ჩინჩალაძის და ვალერი ცერცვაძის თუ არ ვصدები კონგრატულაციად ამ პერსონების შესახებ ინფორმაცია რომ სწორედ ისინი შეხვდნენ ივანი შვილს და იგი როგორღაც გარეგებაზე საუბარი საკანონმდებლო ცვლებებთან თქო თქვა დაკავშირებდითს რამდენად შეიძლება შეესაბამებოდეს რეალობას და რამდენად შეიძლება ქვეყანაში რომელსაც ახსენეთ კონსტიტუცია აი ასე ხდება დეს რა slags საქმეების გადაწყვეტა, გარიგება და ასე შემდეგ. Ну ეს საკმო საგანგაშო ინფორმაციაა, კარგი იქნება თუ ამ ინფორმაციას მოყვება კონკრეტული κιცებულება ან საბუთი უпростоრეთ კონკრეტული ინფორმაცია ამ შესაძაღებროდი სადან რა მიზნით შეხვნენ ჩვენ გავიგეთ რომ ეს კაბელების საქმესთან იყო დაკავშირებული თუმცა ახლა ჩვენ ვებსაიტზე წUIT რეალურად იყო თუ არა ეს არის ძალიან საინტერესო ინფორმაცია არსებულს ქვეყანაში იუსტიციის უმაღლესი საბჭო რომელიც მეუფლირო დაუყოვნებლივ დაინტერესდა ამ ინფორმაციით იმიტომ რომ შესაძლოა ცნობილი პოლიტიკური ფიგურა საუბრობს ეს საკითხებში ა როგორც მინიმუმ ისინი უნდა დაინტერესდნენ ამით. მეores ფხრივ თუ კონკრეტული ფაქტები არ იქნება წარმოძგენილი, ეს შეიძლება აღმული იყოს როგორც რაღა გარკვეული გარკვეული ზეწოლა სასამართლოსე ირიბი ესეთი განცხადებები, თუმცა ნუ ჩვენ ამას ამის შესახებაც ვერაფერს ვიტყვით. საქართველოს მარცსაჯულების სისტემას ესეთი გამოცდილება ხო ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ იქ ყველაფერი რიგზია და არასდროს მსგავსი რაღაცები არ ხდება და ამას ვეს დავადასტურებ, ვერც ვარყევ, თუმცა საკმაოდ ძალიან самооткры реально очень чудигомостилеба коння ჩვენ на в системе машин сагаз должного в истории амитом э сам системы мимрта э этой ганцхадебе первый аррис шесабамисат შון მიგოშნია რუსოს ის ორგანო რომელიც ამ სისტემაში დღეს არის რომელიც დაკომპლექტებული არის ამოსამართლებელ წევრებითაც სათა პარლამენტის არჩეული სათაურზე საიდუმლო გრიფის დადებას გამოეხმაურა თქვენი ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭოლობა საქართველო კონკრეტულად კი თქვენი აღმოსავლური დირექტორი ეკა გიგაური მისი თქმით თუ პროკურატურა თავის სიმართლეში და არწმუნებულია საქმეში საიდუმლო არ უნდა იყოს აი ეს როგორ შეიძლება აიხსნას ხო შეიძლება დაარწმუნებლები იყვნენ მაგრამ რაღაცა საიდუმლოს შენცველი მაინც იყოს იქნებ განგგويمართოთ. მოგსაუბარი იყო იმაზე რომ იმდენად გასაჯეროდა ეს ყველაფერი ბოლოს როო ჩვენ საუბრობთ ჩვენ ვერ ხედავდით იმის აუცლებლობას რომ იქ რაღაცა მთლიანად ა დოკუმენტები რომლებიც ამწკიცებდა თითქოს სავარაუდოთ ამ ხალხის ბრალეულობა არ გამოქვეყნებულიყო ძალიან დიდი იყო საჯარო ინტერესი ამ საქმის მიმართ პროკურატურა ეძახდა რომ ჩვენ გვაქვს წკიცებულებები მაგრამ ვერაფერს ვერ ვაჩვენებთ მაგრამ ჩვენ ზუსტად ამას ვაუბრობდით რომ არ შეიძლება მთლიანად ყოველაფრის გასაიდუმლობა თელის აქმის თუ არის სენსიტიური ინფორმაცია იმის ნაწილები უნდა გასაიდუმლობულიყო ზუსტად ეს იყო ჩვენი პოზიცია რომ შესაძლოა არის ამხელა საჯარო ინტერესი საქმე უნდა გასაჯაროვდეს გარდა იმ ნაწილებისა კიდევ ერთხელ მეორებ ნაწილების და არა მთლიანად საქმის რომელიც არის ეს სენსიტიური ინფორმაცია მე მგონი კონტრდაზორვის დეპარტამენტის შე сам საკითხზე გადაგზავნა прокуратурам ხოლოс ხოლოс მაგრამ თავიდან ეს არ მომხდარა სამძღვარო ა თბილისის საქალაქო სამართლום თავდაცვის სამინისტროს ხუთი თანამშრომლის საქმეზე დაცვის მრჩიშ შუამდგომლობა დააკმაყოფილა მოიხსენებათ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი თქვენ როგორც იურისტი როგორ შეფასებას გააკეთებდით ყოველ კონკრეტულ საქმეში გააჩნია რა რა ტიპის სამართლებრივი დავაა და ამის მიხედვით უნდა შეფასდეს სამართლის გაწყვეტილება მაგრამ ჩვენი ორგანიზაციის გამოსtildeებით და არაერთი არა სამთავრობო ორგანიზაციის გამოსtildeებით, რომელიც წლებია მუშაობს მაცხვაჯულების სექტორში, ზოგადად გამომმართლებელი განაცდავეთლებები, განაჩენი ან ის განაცდავეთლებები, რომლებიც გაცვის მხარეს სასარგებლო ოთარი, ზოგადად დადებითად აღიქმება. ეს ძალიან ზოგადად. მიმითომ რომ ეს არის ქვეყანა, რომელსაც conda 90%-ზე მეტი გამომტყნებელი განაჩენები წლების მანძილზე შეესაბამება ესეთი ტენდენციები ყოველთვის მისასალმებელია, თუმცა კონკრეტულად ამ საფრესთან დაკავშირებით ვინაიდან ჩვენ მასალებს არ ვიცნობთ, აი ამ განაცდავეთლებას ვერ შეაფასებთ. თუნდაც რა თქმა უნდა, სიამონებს ყოლმე, ესეცი ტიპის გადაწყვეტილებები აჰმკერის მეორე საკმაოდ ცეთ ხმამაღალი თემა იყო, რომელსაც ხმავრი არ გამოუწევია, მაგრამ მითქმ მომთქმ და საუბრები გამოიწვია რა მხოლოდ კულოვარებში შესყოთი აწულოკიანის განცხადება იუსტიციის მინისტრის იმასთან დაკავშირებით, რომ ნაფიცის საჯაროების სასამართლო თორმე არ მოსწონს ჩვენი იუსტიციის მინისტრს, რომელსაც აქვს შუასაუკუნეებიდან მოგებული საკმაოდ ძლიერი პრაქტიკა ევროპის კონტინენტზე და არა მხოლოდ. თქვენ როგორ შეფასებას აძლევთ? იყო გამოთქვა მოსაზრება, რომ წულოკიანის ეს ნათქვამი უბრალოდ კრიტიკასაც འValueErrorს. ფერუძლებს კრიტიკას თუ შეეძლო მას დაფიქსირებინასათი აذრეთ თუ მაინც იუსტიციის მინისტრია და უნდა შეეკავოს თავი მსგავსი განცხადებებისგან აკვე აღნიშნავთ რომ პრემიერმაც გააკრიტიკა ნაფიცის საჯაროების ინსტიტუტი. ესეთი აგრესიული განცხადებებს ესეთ აგრესიულ განცხადებებს ნამდვილად რომ მიმესალმებდით და თუნდაც რომ შეეკავოს ყოველმ განსაკუთრებით მაშინ როდესაც იუსტიციის მინისტრი საუბრობს უკვე განაჩენის როგორ განაჩენ უნდა გამოსულიყო და ახლობით ამაზე ნუ ეს დაუშვებელია ახლა. ყველაფერი ეს გავს უფრო შეიძლება იყოს მისი პერსონალური მოსაზრება თუ აქ რაღაც შეიძლება ხედავდეთ კიდევ რაღაცას მიღმა თუნდაც სასამართლოს უზურპაციის განзраხვის როგორ შეფარულოთ. აა მისი პირადი მოსაზრება შეიძლება იყოს, მაგრამ ოდესაც მიდის ესეთი საქმე, მით უმეტეს ესეთი აა მძიმე საქმე და საჯაროც ძალიან ცნობილი, რომ რომელდეს ფაქტიკულ საზოგადოების დიდი ნაწილი თუ უმრავლესობა არ აბსოლუტური უმრავლობა არ აღიარებს ეს ძალიან აქტიურობა არის მიმრტული. ესეთ განცხადებებისგან აღმასრულებელი ხელისუფლების სამომადგენლობა თავუნა შეიკო. კვლავ თ საერთოდ მარმ განსახუთერების აღმოსავლებელ ხელისუფლებებს წარმომადგენენ მაგრამ მარცსაჟულებაში ესე ჩარევები კარგი არაფერს მოიტანს ადრეს თუ გვიან მაგრამ ნაფიც საჟულების ირგვლი ვატეხილი ამბები ძალიან გავს ეს თავრობის სურვილს უწევ მოختار ერთი კონკრეტული შემთხვევა, რომელსაც გადაწყვეტილად არ იქნა მიღებული, ისიც კანონით გათვალისწინებული პროცედურაა, ჩვენ კანონის ჩარჩოდან არ გასულა, სისტემა არ დაנגრევულა. ამას ითვალისწინებს და სისხლის სამართლის კოდექსი, ეს ესე შემთხვევებს, არამართ სასამართლოში, არამართ ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც ნაფიცის საჯულები მოქმედებს, იქ გათვალისწინებული ეს შემთხვევა მის ტრაილს ეძახიან ამ ამ შემთხვევას, რომელსაც ნაფიც საჯულები ვერ მიდიან გადაწყვეტილებამდე. ეს ერთი შემთხვევაა, ყველა სხვა შემთხვევაში, რაც სამ ქვეყანაში ყოფილა, გადაწყვეტილებამდე ნაფიც საჯულები მივიდნენ. ერთი შემთხვევა მოختارო და ნაფიცსაჟულები ვერ მივიდა ერთ შემოདგმობა ვერ მინდა გადაწყვეტებასთან უცხვათ ატყდა გარკვეული ისტერიკა მთავრობის ფრიდან ეს მათ განზრახ ხებზ მეუტვითებს რომ მათ არ მოწონთ ნაფიცსაჟულები და არა რაღაცა შეთახმებულ პოზიციაზე იურიდიული სამყაროსი რა ა ეს საკითხი უნდა ცალსახად უნდა ითქვას რომ ნაფიცსაჟულების ეს ერთი შემთხვევა ნაფიცსაჟულების მიერ გაწყვეტის ფერი მიიღებს არნიშნავს რომ სისტემა არ მუშაობს ნამდულად არნიშნავს ეს მხოლოდ მეორე კითხვაზე გადავიდოდე მე მინდა გითხოთ აი რომ შესაძლოა ნაფიცსაჟულები ვერ იღებენ გადაწყვეტილებას ამ შემთხვევაში რა უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში ახალი შემოདგმობა უნდა აირჩეს და თლიანი პროცესი წEqeba თავიდან. თლიანი პროცესი წEqeba თავიდან. როგორც სულკიანმა იუსტიციის მინისტრმა განაცხადა, ნაფიც მსაჯულების მიერ გამოტანილი ვერდიქტი ხშირად არაკმოფილებს ბრალდების მხარეს და მას უჩნდება სურვილი, რომ პროფესიონალ მომსამართლეს განეხილა ან განიხილოს მისი პროცესი, რაც ღევანდელი კანონმდებლობით არის შეუძლებელი. ეს რატომ არის შეუძლებელი? ანუ თუ ერთი მხრივ წავიდა ნაფიც მსაჯულების ხრი წავიდა, სასამართლო პროცესი იქ უკვე ვეღარ ჩაერევა, მათ შორის თუნდაც ერთერთი მხარის მიერ მოთხოვნის საფუძველზე აღხერჩა რა პროფესიონალი მოსამართლე. ოღონდ ხა ის ეს განცხადება თუ ესეთი რამე ითქვა, ეს იმას ნიშნავს, რომ მაშინ მოდი საერთოდ გავაოპნო სასამართლოს, პიტოი პროკურატურამ მიიღოს გადაწყვეტილება და მაშინ მაყופיლი იქნება თითი აღმოსრულებელი ხელისუფლების უბრალო განსაკუთრებით იუსティციის მინისტრის არ არის სწორი მიდგომა სასამართლოს ეს იმას ნიშნავს, რომ პროკურატურა ვერ მომემზადა კარგად და იმით დააკო საქმეები, ანუ ეს არგუმენტი, რომ პროკურატურა საქმეებს აგებს და ამიტომ ნაფიცსაჟულები აღარ გვინდა, ძალიან სუსტია, უფრო მეტიც ამით ხმარ შეიძლება საჯარო. რაც ეხება იმას, რომ პროფესიონალი მოსამართლებ განიხილოს, ჯერ მე თქვათ ვინ არის პროფესიონალი მოსამართლე და რესურსი აქვს საქართველოს საერთაშორისო პროფესიონალი მოსამართლებების და რა გამოცდილება აქვს, კარგად ვიცით. არის ამდ bulat პროფესიონალი მოსამართლები ამას არ უარყოფ, მაგრამ აქ ერთი მე მერც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა შედება, რომ ერთ მოსამართლელზე გავლენის მოხდენა გაცილებით უფრო ადვილია ვიდრე ნაფითსაჟულებზე. ამიტომ ეს რისკები ყოველთვის შეიძლება, მაგრამ როდესაც towaroba ეს ესტერიულად იწખებს იმასა უბრალოდ ნაფიც საჯულები არ მუშაობს. ამ ამას ჯობია მიხედონ პროკურატურის სისტემას და გამოიმჯნებს ეს ბრალდების პოზიციის წარმოჩენა. ა მეტი კვალიფიკაცია ჭირდება როგორც თან ერთარს. ნუ არც ადვოკატებს აქვთ ეხალ თვათ გადასარემ დგომარობა ამ ფრი მაგრამ გამოსდილება იმას აჩვენებს რომ ნაფიც საჯულები შემთხვევაში პროკურატურა როგორც წესი ძალიან ხშიরাত საქმეს აგებს. Совлез ბერქ ქვეყნanas აქვს ნაფიცის მსაჯულების სისტემა, գնებავთ ინსტიტუტის. საინტერესოა რითი განსხვავდება, თუნდაც მოცინავე ქვეყნების ნაფიცის მსაჯულების პროგრამირება ჩვენი ქართული ნაფიცის მსაჯულების პროგრამირებისგან, გნებავთ თავისი კომპეტენციისგან, რა რა განსაკუთრებულ კომპეტენციას უნდა აგმაყოფილებდნენ ამისი საკითხა შეიძლება ინტერნეტ ჩერსოუს რესურსი. მე მაინტერესებს რა აქვს ასეთი ქართო მხარეს დასაწוני, რატომ შეიძლება იყოს თქო ასოელეთ ევროპაში მათ შორის იქ სადაც ჩვენმა ინსტიტუციის მინისტრმა მიიღო მაგლის განათლება და ეს მაინც მაინც ახარ არის მოსაწוני. რატომ რითი ჩამორჩებით ნაფ საჯარო ლექსიკოთი. კი ბატონო, ზოგადად თუ ტექნიკურ დეტალებს დავანებებთ ახლა თავს პროცესში როგორ არის გაწერილი და კომპლექტება შემდეგ მათ ვერდიქტის გამოტანის წესები ამას თუ დავანებებთ ყველა ეს დიდი განსხვავება შეიძლება დღეს შემochondesis, რომ არის ქვეყნები, რომელსაც ამ ამ ინსტიტუტის ძალიან დიდი ხნის გამოცდილება აქვს საუნუნეები პრაქტიკულად მოქმედებს ნავი საჟულების ნავი საჟულების ინსტიტუტი, ეს მოდის ангლოსაქსური სამართლიდან, ეს არის 12 საუნუნის ინგლისციდან ძალიან ძლიერია, ხო, ძალიან ძლიერა, ნამდულად ესეა, ძალიან დიდი გამოცდილება, შესაბამისად, საზოგადოებებად ძალიან კარგად არის გათვითნობიერებული მათ პასუხისმგებლობაში პირველ რიგში, როგორც საჯულისა ეს არის რა რომ საზოგადოება ასამართლებს იმ ადამიანს როგორ აი თუ თუ გინახოთ ფილმებში არის ხოლმე ხალხი ამ ისინად და ეს იმას ნიშნავს რომ კონკრეტული ქვეყნის ან რა თქმა უნდა უბნის რაიონის სასამართლოს სასამართლო შედგება იმ ხალხის წარმომადგენლებისგან რომლებიც იღებს გადაწყვეტილებას და ეს არის დიდი პასუხისმგებლობა ჩვენთან შეიძლება ეს ეს გათვითცნობიერებული ჯერ არ იყოს და ყოველთვის დიდი პრობლემა ეს არის იმიტომ რომ მევისთანაც გქონია საუბარი და ადვოკატებისგანაც ვიცი რომ ყოველთვის პრობლემაა ხოლმე ყოველას ეშინია ამ ამ პროცესში მონაწილეობის ნაფსაჯულების გულისმო მაგრამ ეს તો mesiniat. იმიტომ რომ არ არიან გათვალისწინებული თუ იმიტომ რომ ვაიდა პროკურატურის საწინააღმდეგო თქوندა მე რე თქვათ მაგის შეექმნათ პრობლემები. ჩვენ პირად ის ხო გააჩნია რა? კი ბატონო, შეიძლება თანხმებით აბსოლუტურად. ჩემი პირადი მოსაზრება ის რომ ნამდულად ერთი არის შეში. ამ ქვეყნის გამოცდილებიდან გამომდინარე რომ პროკურატურა ყოველთვის ძალიან ძლიერი ინსტიტუტი იყო, ეს ერთი მეორე თვითონ პასუხისგებლობის აღების ეშინიათ ამ კუთხით, იმიტომ რომ ტრადიციული ელემენტებიდან გამომდინარე რომ არავის მე ვერავის ვერ გავასამართლებ ეს ძალიან საკმაოდ აქტიური თემაა ესეც. ეს ეს ყოველფერი ერთად ქニス იმას იმ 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 დგომარეობას, როდესაც ადამიანებს დიდად არ აქვს უსულო. არავის არ უხარია ხა დროის გაწтена და ნფიცაშულების შესაძლებლოს შეარული არც საზრგარით, მაგრამ იქ ამ პასუხისგებლობას თამამად იღებენ როგორც წესი. და შეიძლება მომისდ გაცილებთ უფრო მძათ არის საზოგადოებისთვის რომ განიხილოს კონკრეტული ადამიანის საქმე და გადაწყდეს დანაშაული თუ არა იგი. აქ როგორც წესი ეს პრობლემაა ხოლმე. მე მაინტერესებს ჩვენი ინაფისემ საჯოლები, ჩვენი კანონმდებლობით, რამდენი ადამიანი დაცული თوندაც ატელეფონო მოსმენებისგან და მსგავსი თქვათ პრობლემისგან. კენ ალბათიცით რომ ჩვენი ორგანიზაცია დიდი სანიო კამპანიას აწარმოეს ეს შეგეხება რომ სადაც საუბარია იმაზე რომ პრობლემაა ყულავას უკანონო მოსმენები არა მარტო ნაფიცაშულები არავინ არwarts ამისგან დაცული ნამდვილად ჩვენ დღესაც გვიურია რომ შინაგან საქმეთა მინისტრს აუზარმას და შეიძლება უკანონოდ მოგვისმინოს და ეს რამოდენიმე შემთხვევაში ძალიან დიდი ეჭვის გაშტარო ისმენენ კიდევაც ადამიანებს შესაბამისად არავინ არის ამისგან დაზღვეული ნამდვილად დასუსტებით მოスタイルობამდე ხانيه ჩვენ იმ რეფორმის პარალელებში რომელიც მემდენარებს რომ შსს-ს და დალოანოწყებს ეს უპრობოცლებად შეუსუსტდეთ და ბოლო კითხვა ნაფიცის საჯულების ინსტიტუტის გაუქმები თუკი ასეთი რა მოხდა რა თქმა უნდა ხომარ გადადი სასამართლოს მართვის სადავე ჩრდილში მყოფი დაინტერესებული პირების ხელში ამ ნავიგაციულების გამოყენეთ ქვეყანანან ამოთ არ დაინგრევა, მაგრამ გაჩნდება სერიოზული რისკები, რომ მივიღებთ ამ სისტემას, რომელიც გაკონტროლდება, რომელიც აღმოსავლების ხელისუფლების ორგანოოს მიერ. ანუ გავლენა აღმოსავლების ხელისუფლების წარმომადგენლების შეიძლება ნებისმიერ დროს გაიზარდოს. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს ადა სმენელს. ეს გახლავთ სტარვიზია, თქვენ ისმენთ რა თქმა უნდა ჩვენ საუბარს სტარ FM-ის ეთერითაც, მე ზუსტად ერთი კვირით გემშნობებით აქტუალური თემით. უდიდესი მადლობა.